კიდევ ერთი მასწავლებელთა სახლი ამჯერად ბათუმში. თამარ სანიკიძე და გია მამულაშვილი სახლის გახსნასთან ერთად მიმდინარე ტრენინგებს დაესწრნენ. პედაგოგებს გაესაუბრნენ და ბიბლიოთეკა დაათვალიერეს. ბათუმის მასწავლებლის სახლი აჭარის განათლების ფონდის ბაზაზე გაიხსნა. აჭარაში გახსნილი სახლი საჯარო და კერძო სკოლებში 7000-ზე მეტ მასწავლებელს მოემსახურება. განათლების სამინისტროს ინფორმაციით თითოეულ მათგანში შესაძლებლობა ექნებათ მასწავლებლებს ადგილზე ტრენინგების გარდა სემინარები, მასტერ კლასები, კონფერენციები და სხვა აქტივობებში იყვნენ გაწევრიანებულები. ჩვენ გავხსენით მასწავლებლის სახლი ბათუმში. უკვე დაიწყო აქვს სატრენინგო პროცესები, ყველაფერი მიმდინარეობს ძალიან კარგად. ეს არის ის პროექტი, რომელიც ვფიქრობ ძალიან კარგ შედეგს გამოიღებს, იმიტომ რომ ის სქემა, რომელიც ჩვენ პედაგოგებისათვის დავსახეთ, ახალი სერტიფიცირების სქემა, აუცილებლად საჭიროებს გარკვეულ რესურსებს. ეს შეუწყობს რეგიონში მასწავლეთა პროფესიულ განვითარებას. აქ დაგეგმილია არა მხოლოდ ტრენინგები, არამედ სახლი უმასპინძლებს სემინარებს, მასტერკლასებს.